Telekompania Imedi და Prime Show Studio წარმოგიდგენთ. გადაცემის პარტნიორია ლისი ტოპოგრაფი. ახალი ჯანსაღი საცხოვრებელი გარემო ყველაზე ახლოს ტბასთან. სალამი ხალბატონ ლელა, უპირველეს ყოვლისა მინდა რომ მადლობა გითხრათ თქვენი სტუმრობა ნებისმიერ გადაცემაში. ყოველთვის იყო, არის და იქნება ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო. რა სიძახის ლელა კაკულია, რა თქმა უნდა. მე მინდა მივესალმო ჩემ ხალხს, ჩემს ქვეყანას და დავამშვიდო. დავამშვიდო არა იმით, რომ პირდაპირ ვამშვიდო, არამედ გავახარო და ვაუწყო ის სიმართლე, რასაც მე ვხედავ წინას ამეტყობდა, რომელიც აუცილებლად ასრულდება. აუცილებლად. საერთაშორისო, აი ზუსტად ამით მინდა დავიწყო. მე სპეციალურად ვიდეოს კი მოვამზადე. 2019 წელს ანრი იყო მოსული თქვენთან ინტერვიუს ასაღებად თბილისში, აი ეს ვიდეო არის. აი პრიბადლიკასთან დაკავშირებით მაგ კიდო სადაც თქვენ ამბობთ უკრაინაში ომი, რუსეთ-უკრაინის ომი გარდაუვალია. 92 წელს წინას ამეთყვენე გაზეთშიც გაუშვი წიგში შევიტანე რუსეთ-უკრაინის ომი, რომელიც დაუჯერებელი იყო, ეს არ არსებობს. და 30 წლის უკან ნაწინა სამეწყვლები დღეს აღარ როგორ სრულდება. როგორ დასრულდება? რუსეთი ამომს წააგებს. რუსეთს იმდენი ცოდვა აქვს ზურგზე მსოფლიო ხალხის წინაშე, რომ ამას უფალი თვალებს არ დახუჭავს ამაზე. რუსეთი დიდ დარტყმას მიიღებს ძალიან. ისიც რა არის, ისეთი ეფორიაში არიან, რომ ჩვენ ვართ პირველები. და იმას კი ვერ ხედავ, რომ ნადგურდებიან ნაბიჯ. ისე როგორ ფიქრობთ, ატომური არაღს გამოიყენებს? ხელი ღილაგდებს, მაგრამ საშუალებას არ მიცემე. არ მიცემე საშუალებას. ახლა ატომური არაღის გამოყენება ამერიკამაც გამოიყენა, რომელმა 45 წელს ჩამოყარა ბომბები ჰიროსიმა და ნაგასაკაში. კი ბატონო. მაგრამ ის აჩვენა მათ, რომ ამერიკა ნომერ პირველია მსოფლიოში. და პუტინს კიდე ბოღმა აღჩობს. ყველა სამოწყვეტას სურს მსოფლიოს ქვეყნების, განსაკუთრებით ლიდერების. იმიტომ რომ არც ერთი მხარს არ უბავს. ლუკაშენკო რო ლუკაშენკოა, ხედავ რომ უღალატებს პუტინს. რა თქმა უნდა, დასავლეთის მხარეს დაიჭერს. ასეთი თამაში ამ კაცს არ უჭირს. ცნობილია ასეთი თამაშები პოლიტიკაში. ჩვენ? ჩვენ, ჩემი საქართველო ძლიერია გადარჩებით. როდესაც იწყება დიდი ომები, საქართველო მაშინ ცურება ყველაზე უდიდესი სიმძიმეებისგან. ეს ამაკ ნაწინასამეწყვლები. საქართველო ერთი დიდი ნოეს კიდობანია. თვითონ საქართველო. პირველად როდის მიხვდით, რომ განსაკუთრებული ნიჭი გაქვთ? აი ეს მომენტი თუ გაიხსენოთ, პირველი ხილვარა იყო. პირველი საერთოდ დამოდებიდან არის, ეს ჩემია. ეს ჩემი მისიაა, რომ ვამცნობ მსოფლიოს და პლანეტას თუ რა იქნება და როცა ძალიან უჭირს, მაშინ გამოვიდეს სიტყვით. პირველი რა იყო და ძალიან მიყვარდა თვალებში ყურება ადამიანის. და აქ რა ხდებოდა, ეხლა 5 წლის ვიყავი, 6 წლის, 7 წლის. უღურებდი იმდე ხასანამ არ მოვახედებდი იმ ადამიანს და დამხედა და პატარა გოგონა ასე უღურებ თვალებში. კონტაქტი. დამყარებას ცდილობდი. და ვერთობოდი ამით, რომ აი ამას ეს აქვს. ამას დავშად ცხვირი დგება, ყური დგება. და ესე ემთხეოდა, ხო? კი, ყველაფერი აბსურდოდ ერთ-ერთში. დედიკოს ეგონა, რომ მე თვალებში მიჭირს მხედველობაში. მაგრამ
ეგინთან რომ მიმიყვანეს, აბსოლუტურად საღის ჰქონდა პოლიზრინიე. ხო და მე ყველაფერი ვიცოდი. ყველაზე ყველაფერი, მაგრამ არ ვაძლევდი ამას დიდ მნიშვნელობას. არასოდეს. როდის შევიძინე ეს არასდროს ასეთი დავიფადე. და ხანდახავით ვგომრ რომ რა დავაშავე მე და მაინც მე რომ დავიბადე ასეთი თქო, იმიტომ რომ ეს ძალიან მძიმეთვირთია მერწმუნეთ რა. ხანდახან ტირილიც მინდება ხოლმე. ამხელა ინფორმაცია, ამხელა ეს ტვინი მიხურს ხოლმე, თვალები მეწვება. არ არის ეს უბრალო რა. შეუძლებელია წარმოიდგინო ის შეგრძნება, იმიტომ რომ ეს ადამიანმა საკუთარ თავზე უნდა განიცადოს, მაგრამ ეს როგორია ხა ხედავ და ვიცი ამას რა აქვს, იმას რა აქვს და როგორია რომ უარყოფითი რაღაც რო არის. აი ამის კითხვა მინდოდა ხა ბატონ ლელა, რამდენად მარტივი არის ადამიანს, რამდენად რთულია, როდესაც ერთია რომ იცი და არ გეკითხება ხო რაღაცა სიტუაციაში და მეორეა როდესაც ადამიანი რაღაცას გეკითხება და ამ დროს ხედავ ნეგატივს, რაღაცა ცუდ მოვლენას, რამდენად რთულია ამას. აი მან მეწევა წნევები ზუსტადად, მან ხდები ცუდად, როგორ გადავწე, როგორ უთხრა და წარმოიდგინე ხა მთელ მსოფლიო პოლიტიკას უღურებ და ვწერ და როგორ აი აქ მიჭირს ხოლმე ძალიან. მაგრამ მე თავად მეხსნება ტვინში ყველაფერი და დალაგებულად მოდის. ანუ პოზიტივი იმარჯვებს, ნეგატივი ქრება. და ეს ომით და იმის გამომაქვს ეს ინფორმაცია. ხანდახან რაღაცას გადავაკეთებ ხოლმე. ყოფილა შემთხვევა, რომ აი ადამიანისთვის გითქვავთ ის მძიმე ხვედრი, რაც მას ელოდა. კი. და როგორ იღებენ მაგას ადამიანები ძირითადად? ერთ-ერთი დიდ პოლიტიკოს უთხარი. დატოვე პოლიტიკური სარბიელი და გადითქო. ჟვანიას. დიახ. როგორ შემოვლელა, როგორ და ისე გადითქო. რომ მე ვეღარ ხედავ მომავალში თქო. შარაძეზე დავწერე რომ თავის არეში დიდ დარტყმას ხედავ, თავის არეში ხედავ შებიტუს, შარაძეს დიდი დარტყმა ელის თქო. მაგრამ მე ბატონი გურამი რო იყო ჩემთან, შევხდით მითხალელა, რატო არაფერს არ მეუბნებიო? ნუ თავის საქმეანი მე. და ხოვერ ვეტყოდი რომ იცი რა, მკვდარს გიყურებ. აი ძალიან მიჭირს. წიგნში დავაფიქსირე გაზეთებში, მაგრამ ხმამაღლა მე თვითონ პირადად არაფერი მითქვია. არის დღევანდელ პოლიტიკურ ველში დღეს ვინმე ისეთი ადამიანი, ვინც მკვდარი დაინახეთ და არ ამბობთ? კი. რა. ოსათი თავწყოლას ყველაფერი ვიცი. ისრაელის და რითი დაამთავრეს პოლიტიკურსა. ბოლო დროინდელი თქვენი განცხადება, წინასწარ მეტყველება იმასთან დაკავშირებით, რომ საპატრიარქოში იქნება ცვლილებები. მაგი პატრიარქზე მაგ მოყოლილი, პატრიარქი ზის, მე წაუკითხე ყველაფერი ეს და დიდი გაოცება არ გამომხატია, თვითონაც კარგად იცის როგორი ისყავს ქვეშემდომნი. მე ასეთი რამ ვთქვი გუშინ, რომ ერთ შამქრალ ეკლესიებში მალე სანთლები აინდება, მასუფალი ანთებს და საქრისტიანო და საქართველო გადარჩება. ისე საინტერესოა თქვენს ნიჭთან მიმართებაში, თქვენს უნარებთან მიმართებაში ხო, რომელიც გაგაჩნიათ, რა დამოკიდებულება აქვს საპატრიარქოს? მე და უძმინესი მეგობრები ვართ. მიყვარს ძალიან და პატივს აქცევ. ძალიან. არიან პატიოსანი მდენი, რომელიც პატივს მცემენ და მეც მათ პატივს ვცემ. ბერები, რომელიც ლოცულობენ ჩემთვის და მეც ლოცულობ მათთვის. ძალიან კაი დამოკიდებულება. და პატრიარქო დალაგდება დაწნადი, დამშვიდდება და მერე მოდის ახალი პატრიარქი. კიცე ნაბიჯებით, აი ის, ვინც დღეს საქართველოს ჭირდება. ახლა კი ჩვენი ერთგული პარტნიორის კრედო ბანკის შესახებ, რომელიც თავის მომხმარებელს მაღალი დონის პრივილეგირებულ სერვის კრედო რჩეულს თავაზობს, რომლის მომხმარებელს
შეუძლია ისარგებლოთ როგორც პირადი საგრედიტო ოფიცრის, ასევე ინდივიდუალური ბანკირის სერვისით. გახდით კრედო რჩეული და ისარგებლეთ ყველაზე მაღალი დონის საბანკო სერვისით. კაპიტალელა, ვიცი რომ ბავშვობიდან ერთ-ერთი უნარი თქვენი ასევე იყო ხატვა, ხო, კოსმოს ხატავთ? კი. მოგვიყევთ ამას. ისე რაღაცებს ვხედავდი, რომ მე თვითონ დამაინტერესა. რა ხდება თქო და დავიწყე ხატვა. კოსმური ნახატები მაქვს. ძალიან საინტერესო. ფინიში. კოსმოსი რა არის? კოსმოსი და იქ ვიზის და რაზის, მაგრამ მე ვერ მოუყვები. იმიტომ რომ კოსმოსი არსებობს, შემიძლია ვთქვა. არსებობს ისეთი მართველობა, რომელიც განაგებენ პლანეტებს და დედამიწასაც. ყველას თავისი მართველი ყავს? კი, ყველას თავისი მართველი ყავს. ყველას თავისი მისია აქვს. კოსმოსი სიდით კიდევ სხვა კოსმოსი. სამი საფეხურია. ამას ვერ გაიგებენ ადამიანები. ისინი, ვინც განაგებენ პლანეტებს. კი. თუნდაც დედამიწას ვინც განაგებს? მათ ვინ განაგებს? არა, სხვა რამეს ვკითხულობ. ადამიანის იერი აქვთ? კი. ადამიანის იერი აქვთ. გარდაცვლილი ადამიანის ამ მიდის? ერთი ოთახი და მეორე ოთახში გადილა. მართლა? სიკვდილი არ არსებობს. ხედავენ? ხედავენ. სიკვდილი არ არსებობს. და არსებობს 64 და ჯოჯოხეთი. ჯოჯოხეთი დღეს დედამიწაზეა ყველგან. იცის პლანეტა, მაგრამ გადარჩება. 64-ს არსებობს. არა იმ გაგებით, როგორი გაგებითაც უძლები ღაღადებენ. აბა როგორი? უფრო სუფთა, უფრო უბრალო. რომ ვერც კი წარმოიდგე. იქ არაფერი არ ჭირდება. უბრალოდ რიგში დგეხარ, მეორე დიბადები ან მესამე. ანუ რეინკარნაცია ხდება? კანიშნა. ისევ დედამიწაზე მოდიხარ? თუ სხვა პლანეტაზე? არა, სხვა პლანეტაზე არა. მე დედამიწაზე ვარ მიჯაჭული. იმიტომ რომ ძლიერი ენერგია ვარ და შემიძლია გაუმკლავდე ყველას და ყველაფერს. და მეტი სიკეთე მოუტანო, ვიდრე რაიმე დარტყმა და სიბოროტე. და გარდაცვლილ ადამიანებთან კონტაქტი გააქვთ? ყოველთვის ხედავ. ხო? მე თვითონ ოპერაცია რომ გავიკეთე 2003 წელს, არ მინდოდა არაფერი. ხო და მე მივდივარ თქო. ნუ გაგიჟდნენ ახლა იმდენი ბევრი ხალხი მეხვია თავს. მაშინ მქონდა ხმა, რომ არსა დარწახვალ, ვერსად ვერ წახვალ. და დავინახე დიდი ფრთები და ამ ფრთების შუა ვიზ დამაწვინეს და ეს რკინის დაფა დაიხურა ფრთები. ძალა, ენერგია მომცეს, აღმიდგინეს ყველაფერი აბსოლუტურად. და მერე ხმა ისევ დედამიწაზე ხარო. ესე ვაი როგორც ცხადად, მაგრამ არ გამიშვეს პლანეტიდან. ადამიანებს თუნდაც ჩემი თავიდან გამომდინარე მინდა რომ ვკითხოთ. როდესაც ვიღაც მიდის ჩვენი ცხოვრებიდან, ჩვენთვის ახლობელი ადამიანი, ყოველთვის შინაგანად ადამიანებს გვაქვს იმის ოპტიმიზმი, რომ როდესაც იქ მათ ვნახავთ. იქ სადაც სხვა ოთახში, სხვა სამყაროში, სადაც ისინი არიან. რამდენად არის ეს რეალური? მაშინ როდესაც თუ ადამიანი თავიდან იბადება, ის უკვე იქ აღარ არის, ხო? მაინტერესებს რამდენად შესაძლებელია სულების შეერთება. ისევ კლავ იქით იმ სამყაროში. ყველაფერია შესაძლებელი, ყველაფერი. ისეთი რაღაცებია, რაც წარმოდგენა არ აქვს ადამიანებს. თქვენ იმ დოზით ღებულობთ ინფორმაციას, რა დოზითაც უნდა მიიღოთ ზემოდან. არც მეტი და არც ნაკლები. ლიმიტი გვაქვს დაწესებული. დიახ ბატონო, მეც ახლა რომ ვლაპარაკობ, მეც ლიმიტი მაქვს დაწესებული. ვიცი, ეგეთი ეპიზოდი კიდე თქვენი, რომ ბავშვობას უკავშირდება ისევ. ცხენიანმა კაცმა ნემსი რო გაგიკეთათ? 40 მქონდა სიცხე და დედა ჩემი იყო და მაშინ წმინდა გიორგის ხატი მეკიდა თავდა.
ესო ძალიან დიდი სიცხე აქვს და ბავშვი არ მოგვიუდესო. იყო ერთი ამბავი აკვდა და უცებ გააცოცხლა ხატი და წამალი ნემსი არა წამალი. ბურთულები იყო ფერად-ფერადი და იმის შმება დამიწყო. მერე დავიძინე ანგელოზების ხმამეს მოდა სიმღერის და რო გამოვიღვიძე მითომ ავათარს ყოფილვარ. ქაბუტო ლელა, თქვენ ასევე ცოტა ხნის წინ განაცხადეთ, რომ ადამიანები, მე პირადად მაქვს წაკითხული, რომ ის ადამიანები, ვინც ჰოროსკოპებით ცხოვრობენ, თავს საფრთხეში იგდებენ. რატო? საერთოდ არ მაქცევ ჰოროსკოპებს ყურადღება. ხო, რომ სიცრუეში შედიან თითქოს. ხო, და მე ძალიან რთულ ვითარებაში უწევთ მე იქიდან გამოსვლა. პასუხებს ვერ სემენეს ჰოროსკოპის სხვა არის, წინასამეწყველება კი სხვა არის. ხო, ბევრი რაღაცაში რომ აკვირდები, ჰოროსკოპები გადაკატავებულია ხოლმე შემწინასამეწყველებას. ქვეზე ვიცი, რომ უცნაური გაბრაზება იცის. რაში გამოიხატება ეს? ვცდილობ არ გაობრაზე და არასოდესაც არ ობრაზდებიღო მე ხშირად. თუმცა? თუმცა ჩემო მეუღლემ გამოობრაზა. და იმდენად დავიძავე და კივილი ამოხდა, გავცებულ მიყურებდა და მთელი ნათურები თავზე დავაფიქრე. ლუსტრის ქვეშ იდგა. და ნათურები გადაიწვა? კი, დასკდა. დასკდა, ხო. უფრო ეფექტური რო. სიყვარული რა არის? სიყვარული რა არის? და მე ჩემი ხალხი მიყვარს და ჩემი ქვეყანა. მე მიყვარს ჩემი ოჯახი, მეგობრები, ყველა მიყვარს. ყველას შეუძლია რო კონდეს? ყველას არ შეუძლია კონდეს. რა უშლით ხელს ვისაც არ შეული? ფსიქიკურად არის ესე მომართული. ხელს არაფერი არ უშლის, მაგრამ ბოღმიანი რო არის და შურიანი რო არის, ეს ხო, მაგრამ ეს ხო ძალიან დიდი დოზით არის ადამიანებში. რატო ხდება ეს? თვითონ ცხოვრებას მოაქ აბოროტებს ადამიანს. ის ადამიანი სუსტია, ვერ ქმნის, ვერ აკეთებს, თორე სიბოროტე რომ მოიშოვას ყველაფერი გამოუვა. მახსოვს რომ თქვენ როდესაც განაცხადეთ რომ საქართველოში მალე გამოჩნდება გიორგი ბრწყინვალე, ყველა გიორგიმ საკუთარ თავზე მიიღო, მაშინ ვინც კი პოლიტიკაში იყო. მე უარყოფდი, მე გითხემოდი, მე უარყოფდი. ის დრო არ არისო მოსული ახალ გიორგი ბრწყინვალე. თვისებები ჯერჯერობით არის გამოირჩევა. გიორგი ბრწყინვალეს ნამდვილად გიორგი ერქმევა? თუ უბრალოდ ეს შედარებითი სახელწოდება? შედარებითი სახელწოდება ბრწყინვალე, იმიტომ დაორთე რომ ლაშა გიორგი თამარ მეფის შვილი შვილია. გიორგი ბრწყინვალე და ძლიერი მეფე იყო სხვათა შორის. ძალიან ძლიერი. თავები კი დააყრემინა თავადებს. თითქოს სისხლიანი მეფე იყო, მაგრამ ძლიერი, ჭკვიანი და მოყვარული თვისი ქვეყნისა იყო იგი. ამიტომ ასეთი ტიპაჟი გამომეკვეთა, წამოვიდა ხედვაში და ეს მოვა, ეს ჭირდება საქართველოს. ქართული გენეტიკა ძალიან ძლიერი გენეტიკაა კოსმოსშიც. ძალიან. და ყოველთვის დიდი დახმარებას ღებულობს საქართველო. 92 წელს მე სიქშიც არის, რუკა მქონდა. მაქვს კიდევაც, სადაც აღწერილი მაქვს, როგორ შემოდის რუსის ტანკები გორთან, შავ ზღვაზე როგორ ცდილობენ დაპატრონებას და რუკაზე მაქვს მიმითითებული. გავლენ საბოლოოდ ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიებიდან? რა თქმა უნდა, გავლენ. საკუთარი სახლი და მიწები აქვს დასაცავი. ჩინეთთან ომი ეს გარდაუვალია. როგორც უკრაინის ომი აღნიშნე რუსეთ უკრაინის, ისე ჩინეთისა და იმის ომი აუცილებლად იქნება. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ჩინეთი დაინახავს დასუსტებულ რუსეთს და თავს დაესხმება? თუ პირიქით მოხდება? პირიქით მოხდება. პუტინი მზად არის ყველას თავს დაესხა. ხო, რა პუტინი რამდენხანს იქნება? გამოროდებული, დიდხანს არ იქნება. ჯერჯერობით საშინელებებს ჩადიან. მაგრამ მე უცებ დამშვიდება და დაწყნარდება ყველაფერი. საქართველო ეს ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანა იქნება ამერიკა დასავლეთისთვის.
და ახლო აღმოსავლეთისა და შუა აზიის ქვეყნებისთვის. ასევე შეგახსენებთ, რომ ჩვენი პარტნიორია Apple City, რომლითაც მე წლები ავსარგებლობ და მადლობა მათ ამისთვის. თავისუფლება რა შეა? თვითონ ქმნის ადამიანი თავის ქმედებებით. თავისუფლება მაინც სიყვარულში. თქვენ შვილებზე გვითხარით. თქვენ ყავთ სამი შვილი. შოთიკო და ლევანი, რომელსაც მე ბავშვობიდან ვიცნობ, ბავშვობიდან მახსოვს და თაკო. თაკო, რომლის დაბადება თქვენ იწინასწარმეტყველეთ ასევე 17 წლის ასაკში. აი მოგვიყევით, შვილებზე მოგვიყევით და ამ წინასწარმეტყველებას. თაკოზე რომ იწინასწარმეტყველე, წინასწარმეტყველე ხოდი 40 წლის შემდეგ მე გავაჩენ გოგონას, რომელსაც ძალიან დიდი ენერგია ექნება და თავისი მისით მოდის დედამიწაზე. ეს ასრულდა. შოთიკო ფაქტურად მკვდარი დავაცოცხლე. თირკმელები გაუჩერდა. და მაშინ იყო, რომ ჩემ ახლობელმა ექიმებმა, საშუალებრივი აკადემიკოს მეორე პროფესორი, ჩვენ ვერაფერს გავაკეთებდო. ეხლა ჯერ თქვენზეა ქაბებმა, რომ გამოიყვანოთ მდგომარეობიდან. და გამოიყვანეთ. და გამოვიყვანე. გამოვიყვანე, დიდი ენერგია დამჭირდა. სამეთვე ბრძოდე. და სულ ერთი და იგივეს მეუბნებოდა შოტიკო. დედიკო, შენ თვალებს ხედავდი მუდამ. შენ თვალებს. ლევანისაც ჰქონდა პრობლემა და იმასაც გადაუჭერეთ ეს. კი. მიმეხმარე. ახალგაზრდები ისინი ყოლა ჩემი შვილები არიან. და შვილები. ძალიან მიყვარხართ. და დიდი მადლობა. თაკო, რომელზედაც როგორც ამბობთ, მას განსაკუთრებული მისია აქვს. თაკო, ჩვენ ჩავწერეთ სხვა შორის. თუმცა რა მისიაა ეს, როგითხრათ? თაკო პოლიტიკაში უნდა მოვიდეს. აუცილებლად. ეს უზარმაზარი ენერგიით შედის. შეიძლება მისმა სიტყვამ და შეიძლება კიდე ასეც იქნება. მნიშვნელოვანმა გადაწყვეტილებებმა საქართველოს მოუტანოს ძალიან ბევრი რამ დიპლომატიაში. ამიტომ მე 6 წელი ინგლისში ვასწავლე. ბოლო ხილვა რა ქონდათ? შავ ზღვაზე ამერიკულ დროშებს ხედავდი. ბოლოს როდის იტირეთ და რაზე? აი ვიდირე უკრაინაში ქართველი მებრძოლები რომ დაიღუპნენ, ნერვებმა მიმტკუნა, არავინ არ იყო ჩემს სპანელში ვიჯექიდან პირობი. როგორი იქნება საქართველოს ყალინდელი? ეს ყველაფერი რა არის? ბლეფი. ბლეფი? თაკო სალამი. მადლობა მასპინძლობისთვის, ხელშეწყობისთვის, იმისთვის, რომ დღევანდელი გადაცემა გამოსულიყო. და აქვე მინდა გითხრა, რომ დიალოგის დროს დედამ განსაკუთრებულად გამოგარჩია იმუნარებით, რომელიც შენ გახასიათებს. მე არ ვიცი შენს ყოველდღიურობაში რამდენად იყენებ, რამდენად სარგებლობ, რამდენად შენს ყოველდღიურობაში ეს ყველაფერი. თუმცა მოდი პირდაპირ აქედან დავიწყოთ, რომ რამდენად გამოვიდა მემკვიდრეობით. შვილზე, რომლის დაბადება მან იწინასწარმეტყველა თავისივე ახალგაზრდობაში, სიყრმეში ფაქტიურად. მოდი ერთ რაღაცას დავაზუსტებ, მემკვიდრეობით ეს ნიჭი არ გადადის. ეს უბრალოდ ასე იყო საჭირო და როგორც ზედა თქვა, ეს იყო ჩემი მისია და ასე მოხდა. თორემ მე მყავს ორი უფროსი ძმაც, ხო? ანუ მათზე რატომ არ გადავიდა მაშინ მემკვიდრეობით? ამიტომ ეს რო არ დაიბნეს მაყურებელი, არც გენეტიკური რამ არის, ნუ არაფერ შუაში არ არის მოკლედ. ეს უბრალოდ ასე იყო საჭირო. რაც შეეხება უნარებს, დედასავით მე ასე ვერ ვხედავ. ანუ როგორც ხილვის სახით, ხო? რომ დავინახო კადრებო და შემდგომ ეს მე აღწერო და გადმოვიტანო ფურცელს, მეს არ შემიძლია, თუმცა დედას ესეც აქვს ნათქვამი, რომ მე მასში ამ უნარს ჯერჯერობით ვთრგუნავო. იმიტომ რომ იმდენად მძიმეა ეს ტვირთი, თავისი გამოცდილებიდან გამომდინარე, მე არ მინდა რომ ეს სიმძიმე ჩემო შუმაც გაიაროს და როცა დრო მოვაო, საჭირო დრო როცა იქნება და ადგილი ან ყოველფრისთვის, შემდგომ უკვე მიხვდება, რომ თურმე მას სხვა ძალებიც გააჩნიაო, ესე ვთქვათ. ну ნელ-ნელა მე ამას ხარ ამ ტიპის ტვირთის, რაც მარტივი არ არის, მე ხო უყურებ
რამხელა ენერგეტიკული ძალისხმევა ამისთვის საჭირო. ძალიან მძიმეა, რა თქმა უნდა. Ну, ბევრს უთქვამს კიდეც, რომ ნეტა, ეხლა მე მომცა ეს ნიჭი და აი არა, არ ვიტყოდი. მე არ ვიტყოდი, იმიტომ რომ ეს ძალიან მძიმეა, როდესაც ადამიანი ხო გიყურებს, გესაუბრება და ამ დროს ლაივშივე ხვდები, რას გატყვევს, რას არ გატყვევს, რეალურად როგორია ეს ადამიანი და უკვე შენიდან გამომდინარეც უკვე, ანუ უნდა მოერგო ხო სიტუაციას, ან ითამაშო, ან გაუღიმე, ან უბრალოდ მოტრიალდე და წახვიდე, ხო? მე მაგალითად პირდაპირი ადამიანი ვარ, მე თამაში არ მიყვარს. მე თუ ადამიანს ვერ ვეგუები, დისტანციას ვიჭერ იმ ადამიანთან. არ ვიცი ეს ჩემი ენერგეტიკა თუ რისი ბრალი, ანუ სიმართლეს ბოლოს ყოველთვის ვიგებ ხოლმე. როგორ არა აქვს მნიშვნელობა, ან დედა მეტყვის ამას ხედვით სიტყვაზე, ან მაინც მოახწევს მოკლე ჩემამდე. რაც შეეხება ნიჭის გამოყენებას, ჯერჯერობით არ ამგონია, რომ ეს დრო დადგა და მე ამას არ ვიყენებ ყოველდღიურობაში, თუმცა ასე ვიძახდი წლების წინაც მაქვს ერთ-ერთ ინტერვიუში ნათქვამი, რომ ესე ვიძახი თქო, რომ ადამიანის შეცნობის კარგი უნარი მაქვს მეთქი და სავარაუდოდ მისი ჟესტებიდან გამომდინარე შემიძლია იმისი ფსიქოტიპი დავინახო და შემდგომ განსაზღვრო თქო მისი შემდგომი მოქმედებები. აი როგორი ელემენტარული ცი რას იტყო და როგორი მანერით იტყო და რაღაცნაირად ეს მე კი არ ვისწავლე. არის ამას ასწავლიან, რომ შენ ჟესტების მიხედვით წაიკითხო იმ ადამიანის ფსიქოტიპი, ამოიკითხო. ეს მე არ მისწავლე, რაღაც ბუნებრივად მაქვს და მე ამას ასეთ სახელებს ვარქმევ. თუმცა ეს მე რომ დედას უთხარი, დედაჩემს გაეცინა და მითხრა, ეს უბრალოდ შენთვის არის კომფორტული და ამას სახელს არქმევ, თუმცა ეს საერთო სხვა რაღაცა არის. ეს ხო ნიჭი გაქვსო და თუ შენ ესე გირჩევნია რომ დაარქვა, მაშინ დაარქვიო და ნუ ასე ვარქმევ, რომ უბრალოდ ფსიქოტიპების ესე თქვა ამოკითხო შემიძლია კარგად ადამიანის საუბრიდან ქცევიდან გამომდინარე. აქვე ცოტა დაგვიანებით, მაგრამ მინდა მოგილოცო პატარა საბას არსებობა შენს ცხოვრებაში. დიდი მადლობა. აქვე მინდა კითხო. დედამ აღნიშნა, რომ შენ თავს ხედავს პოლიტიკურ ველში. როდის უნდა ველოდოთ ამას? არ ვიცი, ახლო მომავალში მე თვითონ არ ვუსურვებდი ჩემ თავს აი ამ პოლიტიკურ ველში გავერიო. ვერ ვხედავ. ალბათ მოვა მართლა ის მომენტი, როდესაც დავინახო, რომ აი ახლა ჩემი დროა, ახლა მე უნდა ვიმოქმედო და ნუ აუცილებლად ვიმოქმედებ, ესე ვთქვა, სახლში არ დავშდები და აუმოძრავდები უფრო მეტად. თუმცა ახლა ჩემი ანალიზის მიხედვით, ესე ვთქვა, არ არის საჭირო ჩემი ჩარევა. შენ თვითონ რამდენად ხარ აი ამ შეწუხების ადრესატი იმ ადამიანების ხრი და ვისაც მოსვლა უნდა და რაღაც ინფორმაცია. მე თუ მაწუხებ? კი, რომ დედაზე გავიდნენ. უფრო დავიცაწუხები ხოლმე. Ну, мне наклеп. Давид, спасибо, минда акве утхра дахмаребиствис, адамянс, რომელიც, эсэ ткват, წარმომადგენელია ქალბატონი ლელასი და ერთული ადამიანია და კი, და მისი ხელშეწყობით მოხდა ასევე ჩვენი აქ ჩამოსვლა და მადლობა მას ამისთვის. ერთია, როდესაც იღებ ინფორმაციას და მეორეა, როდესაც შენ უყურებ ადამიანს და მისგან მოდის ის ენერგეტიკა, რომელიც გადმოსცემს ამ ინფორმაციას და ეს მე გულწრფელად შეიძლება თქვა, რომ იმდენად ახმადია, რომ საოცარია მართლა. ეხა მე თავს კარგად ვერ გზნობ, შეუძლოთ მართლა, როცა ასე ვთქვენ ადამიანურ ფორმაში ვარ. მაინც ფანტასტიკურად გამოიყურები და დიდი მადლობა, რომ ამის და მიუხედავად რასაც თქვენ ამბობთ, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით მაინც დრო გამონახე და მიგვიღეთ უმეს მადლობა ამისთვის. დედამიწა. დედამიწა რამდენხანს იარსებებს? დედამიწა ყოველთვის იარსებებს, იყო და არის. პუტინის ნაირები რომ გამოერევოდა ხოლმე ხანდახან. დედამიწაზე ისინი აფეთქებენ ის, მაგრამ პლანეტა ორბიტიდან არ ვარდება. პლანეტა რჩება, პლანეტა ავადდება მართალი, მაგრამ მე იწყებს გამოჯამთელებას და იწყება თავიდან ათვლა. კიდევ ერთი ესეთი კითხვა მაქვს. როდესაც ჩვენ წყაროები გვეუბნებიან, ხო, მეცნიერული წყაროები გვეუბნებიან, რომ ყველაფერს თავისი საწყისი და დასასრული აქვს, მათ შორის დედამიწას, რომელზეც გვეუბნებიან, რომ 4.5 მილიარდი წლის წინ შეიქმნა და სადღაც ამას ექნება ბოლო აფეთქებებით. ბატონო? მე დავინუთხარ დრო და წლები. რო შეიქმნა ამდენი მილიარდი. ხო, ეს ყველაფერი რა არის? ბლეფი. ბლეფი? სიზმარი რა არის? არაფერი. ეს როგორ არის? ბელასაც ესეზრებოდა, ისე ლანდებოდა.
ანუ ხილვა და სიზმარი ძალიან განსხვავდება ერთმანეთის. ძალიან. არა ხილვა სხვა რაღაცა. ბოლო ხილვა რა ქონდათ? სიმდილებს ხედავდი და შავ ზღვაზე ამერიკულ დროშებს ხედავდი. შავ ზღვასთან დაკავშირებით იქნება დიდი შეჯახებები. რა პუტინი აქაც ააგებს. რუსული სამხედრო კომალდი წავიდა ფსკერზე. წავიდა. ეგ როდესაც აქ ისე დაწერილიო. აქ ზღვაზე რო გავდივარ, ზღვის ნაპირთან მივდივარ, რომ კიდო შევამოწმებ ხეთვაში, ხო არ შეიცვალა რამე. დადარაჯებული ვარ. არა, არა. ქართულ ამერიკულ დროშას ხედა. ეს გადამჩენელია საქართველოს. ამერიკა. ამერიკა, რა თქმა უნდა. ვანგას აქ ნათქვამი ძალიან ბევრი წლის წინ, რომ მე ზუსტი ციტირება არ მახსოვს, მაგრამ საქართველოში არსებობს ადამიანი, რომელიც როგორც მისია მოევლინა და თუ რაღაცა ლაილა, თუ რაღაცა ისე თქვენი სახელით. მე ჩემე დამასახელა. თქვენ დაგასახელათ. კი, ეს ინჟინერი იყო ერთი პიროვნება, ჩემთან მოვიდა, რომ ეს ეთქვა. ვანგამ თქვენზე თქვაო. ვანგა ვინ იყო? წინასამეტყველებას ვერ დავარგნა. წინასამეტყველებას სხვა რაღაცა. ჩვეულებრივი ნორმალური ადამიანი, ჩვენი. რომელმაც თავის რაღაც ენერგიას მიმართულება მიცეს. ჩვეულებრივი ადამიანებისგან განსხვავებით დამატებითი უნარები ქონდა? ქონდა უნარები, ქონდა, მაგრამ ეს სხვა რაღაცა. ამაზე მე არასოდეს ავსაუბრობ. ვინ შეგიძლიათ გაიხსენოთ წინასწარმეტყველი, რომელიც განსაკუთრებული მისით იყო დედამიწაზე მოვლენილი? არა. ნოსტრადამუს იყო ლექსებზე. ხო, ანუ სხვა საუკუნეებში თუნდაც, ხო? არა. არავინ? შემთხვევა, რომელმაც შეგცვალათ? კი, იმიტომ რომ მღლიდა ეს ხედვა, კაცო. ძალიან მღლიდა. მაგრამ იმდენად რეალური იყო და იმდენად გადიდდა, მე გადიდდა, რომ ხელები ჩამოყარე და მივხვდი, რომ ჩემი მისია ეს არის. დაჯექი, წერე, წინასამეტყველე და ასე შემდეგ. იმიტომ აქ ესე, წუნი გადამეღალა. ბოლოს როდის იტირეს და რაზე? იტირეს ვინმა წლის. აი, ვიდირე უკრაინაში ქართველი მებრძოლები, რომ დაიღუპნენ, ნერვებმა მიმტყუნ, არავინ არ იყო ჩემს პალანაში, ვიჯექი და ვტირობდი. მე ჩემთან შეუძახე, რა გატირებს. წინასამეტყველებაში ჩაიღედი, რა გიწერია, განდიდება და სიმაღლეები და საქართველოს გადარჩე. აი, მაგაზე ვიტირე. ყველაზე მეტად რას გამოყავხართ წყობით? ორპირი ადამიანი. მოღალატე სამშობლოსი, აი ამას გამოყავარ წყობიდან. ბევრი ყავს ეგეთი არ შემო? არ დამეთვლია, მაგრამ ყველგან არის ეს. რატო ხდებიან ესეთი ადამიანები? ეგ საინტერესო, ანუ ესეთებად იბადებიან თუ მე? იბადებიან. იბადებიან? იბადებიან. პოლიტიკოსები ხშირად გაწუხებიან? მაგას ნუიწვე. იმდენად ხშირად, ხო? თუმცა ვიცი, რომ რაღაც ბოლო პერიოდი არ გამოირჩევა თქვენი ნახვებით ადამიანების, თუნდაც პოლიტიკოსების. არ იღებთ არავის? არავის. იმიტომ რომ გადაღლილი ვარ და თავს ვეგზნობ კარგად. დიდი ენერგია საჭირო დავახარჯო. ძალიან დიდი, რომ გამოვიყვანო რთული. მე კიდევ ხასიათი მაქვს ადამიანთან კონტაქტში შევდივარ, მე რომ უნდა მოუვარო. მე რომ უნდა გამოვიყვანო სიმძიმეები და მისი მიმართულებები რაღაც და ეს ძალიან დამღლელია შეჯერობით ჩემთვის. მაგრამ გავა დრო და ისე მოდის ეს ძალები. მე ვთქვი, რომ პლანეტა ავატხდება და ავატხდები მეც. პლანეტა გამოჯამთელდება და მეც გამოჯამთელდება. თქვენ უკვე რაღაცა გარკვეული პერიოდია ქალაქზე თქვით უარი და ცხოვრობ თითქოს მოშორებით ადამიანებისგან. ხო, იმიტომ რომ ყველას ამ გაჭირების ჟამს ყველას უნდა კეთილი სიტყვა, ყველას უნდა ურთიერთობა, ყველა მორბის ჩემსკენ. მე კიდევ ვიმალები. იმიტომ რომ აი წინები, ბატონო, მთელი ინფორმაცია არის აქ. ამაზე ინსტიტუტები იმუშავებენ მე მომავალში. შავ ზღვას გავყურებ ხოლმე.
რომ თითქოს ენერგია მიდის იმხელა, რომ პუტი მაცხური ვერ შემოღოს. და ამას ვაფიქსირებ ხოლმე, რომ აი რომ ხომ ვიყავი, ვიქ არაფერი არ არის. წაგებული ომია და რაშავი ზღვა უკრაინას ვეღარ უმკლავდება და წააგებს. ყოფილა რამე ხილოა თქვენი ისეთი, რომელიც არ ახდა? გამორიცხულია. არასდროს არ ყოფილა? არასდროს. ხალხან ყოფილა რაღაცა და მე ხელი რო ჩამიქნევია, რომ ეს როგორ ასრულდება. არ არსებობს თქო. ასე გავიდა რაღაცა პერიოდი და ასრულდა. ზუსტად ისე, როგორც დავინახე. ერთხელ, ორჯერ, სამჯერ მე თავი გავანებე. არასრულდება, ასრულდება. იმიტომ ვიძახი ხოლმე, მე ვიცი რასაც ვხედავ ქართველებო, მიმართავ ჩემერს. მე ვიცი, რომ ეს ასე იქნება. ნუ შეშინდებით. ერთი ესეთ კითხვა მაქვს. როდესაც წინასწარ იცი რაიმე რეალობა. ამ შემთხვევაში რეალობა, რომელიც შეიძლება არასასურველი იყოს. რამდენად შესაძლებელია მისი შეცვლა? მაგას არ ვიტყვი, თორე ყველა შეცვლას მომთხოვს. არა შესაძლებელი. კი. ეს ისე რეალურად ხდება, რომ ცხვირზე გადებს პირდაპირ ასრულება. ასრულება. შეიძლება გაგიჟდე. რა ადამიანის ისეთი მოთხოვნებებია. საკუთარ თავზე, ყველა თავზე ფიქრობს. როგორი იქნება საქართველოს ყვალინდელი დღე? განათებული, დაბრწყინებული, განდიდებული, სანთელებანთებული, უშენიერესი. დაიბადება ბევრი და მრავალი ქართველი, ახომანი, ლამაზნი. როგორ ფიქრობთ, რამდენად შენარჩუნდება ტრადიციები? მე არ ვლაპარაკობ. საქართველო კარგავს თავის წესებს, ჩვეულებებს, მაგრამ მოვადრო რო უკან იბრუნებს ნეს წესებს და ჩვეულებებს მთელ ქართული ისტორიას. 92 წლის 25 თებერვალია მგონი. წიგში მიწერია. ადამიანების სკეპტიკური დამოკიდებულების მომრავლება ბოლო დროს ეკლესიის მიმართ. აი თავშიებს თქვი მე რამდენიმე წლების უკან. გაღრმავდება კიდე უფრო? ჭონდიდელიც მეწერა. დიდ როლს თამაშობს თქო. მაშინ პეტრეცავა სკოლაში დარბოდა. გაღრმავდება, უფლის საცერი იცრება თქო მაგ ზერმე. და ამ საცერს ბოლომდე გაცრეს უფალი. და დარჩებიან პატიოსანი უდენი და პატიოსანი ბერები. და მოდის დიდი სიახლე ეკლესიაში. განათებულია ქართული ეკლესია. ამინ. ჩვენ დიალოგის დაწყებიდან სულ ფიქრობ დავსვა თუ არა ეს კითხვა. მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ ბოლოში გადავწყვიტე, რომ დაგისვათ. დაესვი. როგორც აღნიშნეთ, ადამიანის თვალებში ყურებისას ბევრ ამას ხედავთ. ამ შემთხვევაში რა შეგიძლიათ დაინახოთ? ძალიან დიდ საქმეებს შეეჭიდები. სადაც ენერგია დაგჭირდება აუცილებლად. აქ ჩვენ ირჩევა, რომ ნუ შეშინდები. რაიმე ისეთი დარტყმა სერიოზული არ გაწერია რა, გამორიცხულია. ერთადერთი, როგორც აღნიშნეთ, ნევროზი. გაგანებული ნევროზი გავს. ეს უკან დაიხებს, ხო და ქეპი ხარ მშვენივრად. მადლობა. სულ შორის ეს რაც თქვენ აღნიშნეთ აქვე მაყურებელსაც უდასტურებ, რომ შეიძლება გამონაკლისი არ ვარ და ბევრ ადამიანს აქვს, მაგრამ რა თქმა უნდა სტრესიდან გამომდინარე, მუშაობის რაოდენობიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა ის ყველაფერი რაც თქვენ თვით რა თქმა უნდა მაწუხებს გადაგივლის. ზუსტად ვიცი. არის რამე ისეთი, რასაც ხა ჩვენ ძალიან დიდი აუდიტორია გვიყურებს ძალიან დიდი ინტერესით და არის რამე ისეთი, რისი თქმაც გინდათ, რასაც ეტყოდით ადამიანებს? გიყვარდეთ ერთმანეთი, ნუ გაშლით ერთმანეთს, თორე ზიანს აყენებთ თქვენ თავსაც და თუნდაც მტერი იყოს თუ მოყარე, ყველას და ყველაფერს. საქართველო გადარჩება, ამას მე რამდენჯერ ვიძახი და ყოველთვის გავიმეორებ, რომ ქართული გენი ყოველთვის იყო, რაც დედამიწა არსებობს. მომდივართ რომელი საუკუნეა უკვე.
და მინდა რომ ვიხილო ჩემი ერი, ჩემი ხალხი, ჩემი საყვარელი ქართველები, განსაკუთრებით დავფუფინოთ ახალგაზრდებს, რომ მყარი ნაბიჯები შემოვიდნენ პოლიტიკაში, ქართულ დაცვაში, სახელმწიფო დაცვაში. დიდი ენერგია ექნება, ძალიან დიდი. ნუ გეშინიათ. მიყვარხართ. ძალიან დიდი მადლობა, ხალბატონ ლელა, ამ დიალოგისთვის. უღრმესი მადლობა მინდა გითხრათ და ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და თუ მიმიღებთ კიდე გესტუმრებით აუცილებლად. აუცილებლად მიიღებ, შენ ჩემი პატარა მეგობარი ხარ. უღრმესი მადლობა თქვენ. ყველას მოგეხმარებით, ყველას, ოღონდ ქართულის აი შენარჩუნდეს. ჩვენი პარტნიორი არის ვინის კომპანია ვაზის კალამი. მე მინდა რომ თქვენ ჯანმრთელობა გისურვოთ, მადლობა გითხრათ, მოგაწმით თქვენ სასმის და მინდა რომ გისურვოთ ჯანმრთელობა, ძალიან დიდხანს სიცოცხლე, იმიტომ რომ თქვენ ძალიან ბევრ ადამიანს სჭირდებით, თქვენს ოჯახს სჭირდებით, თქვენს ქვეყანას სჭირდებით, თქვენს გულშემატკივრას სჭირდებით და დიდი მადლობა თქვენ ამისთვის რა. მეც მადლობელი ვარ ამხელა სიყვარულისთვის და ნდობისთვის, რომ ჯერავთ, რომ ის ასრულდება. და ბოლოს ჩვენი პარტნიორისგან აი ეს ღვინო უნდა გადმოგცეთ საჩუქრად და მერე კიდე გესტუმრებით და კიდე ჩამოგიტანთ რა. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ და ეს არის ვაზის კალმის ქინძმარაული. კარგად წაუმართ საქმე. ეხა ცოტა რაღაცა გაჭირდება იმაში არიან ტუბიკი, მაგრამ ძალიან საინტერესო ურთიერთობებს გააბავენ. საქართველოზე კი არა, საზღვარგარეთზე იმ ხაზე უნდა იმუშაო. ბიზნესში წარმატება ნებისმიერ ქართულ კომპანიას სჭირდება, რასაც ჩვენ მთელი გულით უსურვებთ, რა თქმა უნდა. ო, მეთუმეტეს. როდესაც ეროვნული პროდუქცია. ანუ აი ამიტომაც დავინახე. მომავალ შეხვედრამდე. მომავალ შეხვედრამდე. მე თქვენ აუცილებლად გესტუმრებით. კი, ვიცი. გადაცემის პარტნიორია ლისი ტოპოგრაფი. ახალი ჯანსაღი საცხოვრებელი გარემო ყველაზე ახლოს ტბასთან.